აფერი აქ არის ო ხოლო მნიშვნელოვანია რომ წინააღმდეგობრივი მოძრაობა გაგრძელდეს და გრძელდება და ამაზე კითხვის ნიშნები არის ხება მნიშვნელოვანია რომ ის მოცემულობა შენარჩუნდეს და საბოლოოდ ფორმალიზდეს რომელიც გულისხმობს პარლამენტში არ შესვლას და ეს არ არის პარლამენტი რომ საქართველოს პარლამენტი რომელიც გამოხატავს მოქალაქეების ინტერესებს ეს ჩვენთვის კოალიციის ცვლილებებისთვის არის უმნიშვნელოვანესი ამიტომ ამაზე ვაკეთებ მნიშვნელოვან აქცენტს როცა საერთაშორისო რეზოლუციაში ყოფი ხელისუფლება ყავს რომელსაც არ უღიარა არჩევნები დასავლეთმა და ქვეყნის შიგნითაც პრეზიდენტი და არც ოპოზიციური პარტიები და არც სამოქალაქო საზოგადოება არ აღიარებს რაც შეიძლება სწრაფად საზოგადოებამ გაიგოს რომ ოთხივე პოლიტიკური ჯგუფი არის თავისუფალი იმ არალეგიტიმური არჩევნების შედეგად მონიჭებული რაღაც საპარლამენტო მანდატებით. და ამაზეც ვფიქრობ მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვისაუბროთ და ამას ემატება ის კონკრეტული მიზნები და ამოცანები რომელიც გვაქვს და გვინდა რომ კოორდინაციაში ვიყოთ ყველა ოპოზიციურ პარტიასთან და დიახაც კონკრეტული მიზნები და ამოცანები ტაქტიკური სხვადასხვა სტრატეგიული მონახაზები არსებობს ქუჩის საპროტესტო მოძრაობა წინააღმდეგობის მოძრაობა რომელიც ძალიან დემოკრატიული ინსტრუმენტის გამოყენების შედეგად არის ამოქმედებული და ქუჩა არის დემოკრატიული ყველაზე ინსტრუმენტი იმით უფრო მასში ოდესაც სხვა სივრცეები ივანიშვილის რეჟიმის პირობებში პოლიტიკის კეთების არ არსებობს გვინდა რომ ქონდეს კოორდინაცია ქონდეს თანამშრომლობითი ურთიერთობა ერთმანეთთან პოლიტიკურ პარტიებს და აი ამ საკითხებს ეხებოდა დღევანდელი შეხვედრა. რატომ უნდა გითხრათ კონკრეტული გადაწყვეტილებები? ჩვენ ეცე ვიცნობთ ერთმანეთს. მე არ უნდა ვიცოთ საზოგადოებას. არა, თუმცა. 25-ში ნაგები. ხო ეს არ საინტერესო. რა აქციები შეგვიძლია ჩოდავა? არა. პროტესტი. რა თქმა უნდა, მიზანი არის დეკლარირებული ქვეყანაში თავისუფლება მოყარულ ხალხს სურს რომ არსებობდეს დემოკრატიული წესწობილება, სადაც არჩევითობა იქნება დაშვებული და არა ავტორიტარიზმი, სადაც თავისუფალი ადამიანი არ არის წახალისებული, პირიქით წახალისებული არის მონურ მოჩვევაში მყოფი ხალხი, ხო? ანუ დაპირისპირება ავტორიტარიზმსა და თავისუფლება მოყარულ ხალხ შორის ეს დაპირისპირება, ახლა სიმართლე ვთქვათ, არაფერი სხვა ქვეყანაში არ ხდება. ვისაც სურს ქვეყანაში იყოს დემოკრატიული წესწობილება, სადაც სუვერენული სახელმწიფო იქნება, სადაც ამაყი შემდგარი რეალიზებული საქართველოს მოქალაქეები იცხოვრებენ, აი ჩვენი მომავალი არის ასეთი მომავალი, ასე დანახული მომავალი, რომელზეც თანხმდებით. ივანიშვილის წილი ნაყარია, მას უნდა რომ ქვეყანაში არსებობდეს ხოლოდ და ხოლოდ ის და საქართველოს მომავალი არის ქართული ხალხისთვის და არა ივანიშვილისთვის. ამიტომ 25-ში რა იქნება, 24-ში რა იქნება და ახლა 3 დეკემბერს რა იქნება და ასე შემდეგ, ამას ყველანი ვიხილავთ. მე არ მგონია რომ ბრძოლა იყოს ხოლოდ რომელიმე კონკრეტულ რიგით კალენდარულ დღეს. ახლა წერტილის დასმა 25 ნოემბერს. ამ ბრძოლისთვის და ამის წინასწარ პროგნოზირება ბუნებრივია არ შეიძლება და არც იქნება პასუხისგებლიანი და სერიოზული ამის თქმა და ტიპის განცხადების გაკეთება. ბრძოლა იქნება სანამ მიზანი არ იქნება მიღწეული და მიზანი მაშინ იქნება მიღწეული, როცა ახალი არჩევნები ჩატარდება.